კარგი მომწყალ შეჯიბრი რო ესე ვარჩივით იარო ბოზი ვიყო ახურიცელი რო პირველი გავა იყო დიდი სიტყვები ბიჭო ცოტა შორს ვარ მეტოდები პირველ გავა ეხა არ მინახავს მაგრამ პირველი გავა იმენა ახურიცელი ძალიან კაი Uite, ce are. Vibendi, pot să-i dat. Da, ce are. Da, arce, da. Kai, gata, si vede, suera, fi suera, izau. Busti, da, carga? Busti, chiar, da, carga, turbo mozura. Da, turbo mozura. Turbo mozura. Turbo mozura. Da, mai ce ai haverat orga, o cate turbo. Da, nu știu. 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 Da, bra. Da, grasa, turbo s-a rogat, da, ucer. Da, e mai Da, turbo Zet s-a dat cu ureba, carterii, egmozura da zet, uris cu elgan. Da, beru zet iar da guria. Întârum, xalo dori garbeni gau iar etta. Jejeru probleme arconia, mara tant urbot mozura. Magi to gau ceu zet. Magram cargier, uardi chefze mohta. Is vala perit rasta, sasi tu isemai, suis no puta normal urat gau iar et uardi chefze. Ha, amasat gau acetep. Da, mengoni xalo zoric nemi. Pras fai set iar cariera da dar ceni. Ideea este provizat no cariera uardi chefze. Tepa este tebi dar calificatia zian chefze. Pe sare strips care bit avians. Bune brunt gomare obaș. Marto Sandru chiar are iese. Ești. E sori, tau este tau. E same. E sop. E se scut. Mate, reacties. Reagați concretul lui ce ești? O drau. Aha. Ai arut, ești gazura, zețiania. E gdu amis macani scoeșuri da izăr. Ar uite, romera șlanchi iqo chakhveuli, saurot an didi iqo șlangi, an ragatsa iqo pasha. Shaibara, skochia. Sashineba, bu rats gadavle, tsvali, same rami ar khonis gide skochia. Ara daiche. Garoje gagzura, ragatsa magizra. Pichop. Chan kagatia. Martla gargadia, imene gargadia. Nafit momovali upe makedan su uzetot gimdia. Chatshi chavagde video, ramdeni khani mteli duga gamoviare da is kshenelebas sadats ari. Upe pataraze ro gadadikha. Ai makedan ari zeti. Prolit midiodi, bicho. Cementi eqara da srialebdi. Deda moutanik da. Dan gaigi khara ginda. Chen gamogachirda, kho arjishebi. Kho aba. Am ისარა კირვალას გამოგაჩერდა. Ალბათ, კერძოდ მანახი ის რა დეტალია რაც გაგძრა.
Bicho, ეგ არ არის ფაქტი, რომ ამას გაზრო ამიტომ. ხო, ვაფშე და ხო, ეგეც ვართალია, კი. ახან ამის ქვეშ შეგდო. გზაზე თუ იპოვეს, ამის ქვეშ არა, პროტა გზაზე იპოვეს და ამას დააბრალეს. თუ ვარჯიშების გასაჩერებლად. ბიჭებო, მიხედეთ მანქანებს, ზუმინეზე ამა გიჭირთ რა ვიცი. გაკეთდა და აღნიშნავ? დი რა, არ გაკეთდა. მათე გამოეთიშა. რა? ძრავი მოკვდა. ძრავი? გაჭედა. ო რა ცოდოა. ეს გარშოკი ყლეობა ისევ დაიფარეა რა თავს. მომისმინე 2 წალის ხოლმე არამე არ მომცა. რა უნდა მოგცემ ბიჭო, წადი რაღაცა წესიერი კეპკა იყიდე. ზო, მე ჯვია რომ უყურებ მაგას. ელესში რამდენის ჩადის მაგდენი დაიღო არა სულ. ჯვარი წერია. Спасибо, ძმა. ბიჭო, თუ რამე პრობლემა გაქვს, მოაგვარე რა თქმა უნდა, ისე შევა დაურეძეთ გამოვა. გეტყვით, არის ზეთი დარჩენი მიოშე? ეგონი ოლინს ჩახვედი და მაგიდა. კატერდა ეს კატაუნ. რატომ მოუწია? მაინდა მაინც რო გაყიდა, მე რო უწია სათვენმა. ბიჭო, შენ რა გონია, ეს ხანოტო გაყიდა? ეხა როგორ სიტუაცია იცი? დაადგება. ან ეს ძალა იყო. მოიცე, რა პრობლემაა კონკრეტულად? გაიჭედა. და ზეთები რატო დაღვარა? ზეთს გაგრელება ის. პატარა ელესეს ძრავზე, ორივე ძრავზე. გაც თუ ცივდება, იშვებს ეგარი პორშინისტემა. აა ეს თუ არის შევს კლადში. თუ არის შევს კლადში. კლადის რამე შეიძლება უშველოთ? მე ხო ვფსორ შული თუ ვარ და შავ. ანუ კლადის შევცვალოთ, ეშე დაშლა უნდა ყველა ვარიანტი. ეხლა მაგათ კლადის შეცვლა უშველი ის? თუ კლადიში უნდა იმას. ხო დეტალურად. თუ ანუ კლადის კამადა ჭირს, მაშინ უშველი. მაშინ უშველი. კლადიში კამადა. ჩემი გრძელი მიდის. რა მიდის? ჩემი გრძელი. წელი არ არის, ოგოები წერდნენ არაფერი დიდიო. ეს შენ რატო ეკითხებოდი გოგოს რა? ჰა, მაგთან. ნუ ადარებდი ბრა? ნუ დებილო ჩავუკდეთ ეს რა ჩაგვიგდო უკანო? ეს გუში პოსტაპენ რო დიდი არაფერი. ეფროუ ჩემი მიცემულია ბრა. ნუ დები აღარ ჩაუყაროთ და იგიდეთო. კარჩი 165 უნდა იყოს დაახლოებით. 169 არიან 165. მეტრი? რა, ბიჭო, ჩიქარი, გამომდე საათში. რა, მოწმე. არა, ბიჭო, არა. მე 3. არა, მე 3. მე მეთქი, ანუ მე მეგონა სიგრძეს იძახდი. 165 კილომეტრი? არა, ჩვენ აი აა წერტილი, არა, ალექსანდრე 444 გულები გამოიწერე. არა იყო, ვერა არჩია, რამდენი ყავს? 7000 ფოლოვერი ყავს და ვერა არჩია გოგოები და კიდე გამოიწერე თო ცოტა მეტი არჩევადი იყო ცოტა. გაუმაძღარია. ეს რა როა გაფუჭდა? ეხა გადაწყდა ამანქანაზე რომ აი უეჭველი მინიმუმ 1 წელი ამანქანა თუ ისვა თავაცო. მა აი ისე მომწონს. ანუ ეხლა რა სამოსი? გიდრო არის ყლეობა, სანამ პირში არ ავიღებ გიდრო სანამ არ იჭერ რა. ეგ მოძრაობა ერთხელაც გაიმეორე რა. ეგრევე წარმოვიდგინე ეს ეხლა. ისე ლავსი მაყურებლისთვისაც რა როიცოდე. აი სარკემდე არის. GoPro-ს კადრები რო არ და ხმები რო ისმის. მაგიტო არ გადმოდიო რა ხო? მუხა გამომედო. თორე ვერ ჩევაში არ გადავიდეს თორე. აი ეს მევასება რა. ერთი კაცი მუშაობს. ერთი გელა მუშაობს. ფლოფლიანია. და ანუ ეს არის სუპერვაიზერი. სუპერვაიზერის თანაშემწე, უფროსი სუპერვაიზერი. ეს არის სუპერვაიზერი. იგი HR-ის უფროსი და პრესამსახურის უფროსი. გელა აგე ჩამძრალია შეგეთ მუშაობს. ბუღალტერი მე ვარ. ბუღალტერია გელეს არის. ეთი ვაი ეთი მამოები უნდა ვაკატაოთ დღე გაჩო მომო გადარი არო ფორმა
Tu gaintereseft matem randomi zeti dagwara da trasis ra monakvetse შეგვიძლია ერთად გავუყვეთ. აქ რო დააქცია. ეხლა ბეზე ცემენტი დაასხეს რო ზეთი აიწოვოს. აი, აქ რჩება. აუ ეს ეხლა დავინახე. გინა ჩავდგები. ჭაში ჩავარდნილი ის გაქ დანახე მანქანა. Ჭაში ჩავარდა ორი ძახია ხო ის? რას დაარქმევდით? ეს არის რუბრიკა, რას დაარქმევდით? აკრა. აკრა მოგიყვა. ჩამომის. ანუ რა მაინტერესა იქიდა წამოვიდა რა, ჩეიზზე მოყვება მანქანა. ლიდერი მოდის და კარში ვიღაცას აეჯვა, რა ვიცი, მოკლედ. ეს კვალი არის, აქ უკანა დისკი მოხდა. აჰა. აი ეს აქ უკანა დისკი არის გარწმო. ხო და, აიცადე პერსპექტივით რომ გამოვაჩინო რა, აი აქ არის ხო ზონა, მაგრამ აქ შეიძლება ძინა ბორბალი მოგიხვდეს. არა, არა, ძინა ბორბალი პრობლემა არ არის, ანუ. ო. იცედაც ძინა ბორბალი ხვდება რა. ხო. ვიღაცამ რომ მოჭრას იქ რომ დაეჭი. ხო, ხო, დაწევის თემაში. ძინა ბორბალი აქ როგორ უნდა მოხვდეს? ერთი წამი უკანა ჩეისი ხო მოყვება, ძალიან უჭრიან ხოლმე რომ დაეციონ რა და აი აქ რომ უკანა ბორბალი მოხვდეს თან როგორ მდგომარეობაში? ცია აი ესეთი კუთხით აქთან საშუალება გაქვს რა, ესეთი კუთხით რომ მოდიოდე შევა გადაბრუნდი. აი, ბიჭო, თან ამოხდება, იცი, ეხა უყურე, აქ რო დისკი ჩავარდება. ამეებს ამოყრის. ანუ ეს ისედაც ამოყრილია უკვე. ეს თამაშობს, ნახე. აი, სადა? აი, ეს. ამეებს ეს დრტ, ესე მიგასავით, რა ქვია, სპაგეტივით მიყრის და აი ჩავარდება საფურა. ამაზე ეხა ვარ. როგორ მოვიშოროთ ჩეისერი, ქვია? რუბრიკა როგორ მოვიშოროთ ჩეისერი? თუ გაწუხებთ ვინმე უკან, ეს უეჭველი ამოსაღებია, ბრა. რაღაცი იყო, შეჩემ, ესე რო ხუთს უკლავს. რო გავარდება ეს არმატურა და გაეყრება ძუძუს თავში 45 ნახევარი მაგ ფეხი რა და ვარდები ხო ეგრევე თავში მეცა ძალიან ცუდად უნდა ძალიან გაჩერდა ხო აუ იმ ხელა კუთხეზე დადიქი რომ იმენა გაჩერდი აუ კუთხეზე იდექი და ძალიან შენელი ეგ თქვენ საჯებო ანუ ეხლა ბრიკინგია და წამული ეს ხელ ამოწიეთ ხო შენ კიდე ჩაჯგი და დააფარეთო და თუ რბილათვი არა ეგრე აღარ გამოვა ანუ როვი როგორი შემართება გაქვს? ქუთაისთან შედარებით როგორი რაღაც განწყობაც ისეთი ხო? ქუთაისთან შედარებით ის შეგზნებაა, რომ ოფროუდზე დადიოდი, სხვა სპორტზე იყავი და ეხა ჩამოხვედი და დადიხარ დრიფტს. ხო და საფარია უკეთესი. საფარია არის ბევრად კარგი. თან კარგი რა არის, იცი რომ ასფალტი ცხელია, ძალიან ცხელა ეხა ზუგდიდში და გაცხელებულია საბურავიც, ასფალტიც. მოჭიდება არის ძალიან ისეთი ძლიერი რა. მაგის გამო შეგელია რაღაცებში უფრო მეტად გარისკო, ანუ იმედი გაქვს რომ მოეჭიდება საბურავი. არ არის დაנגრეული გზა და ყველგან თანაბრად ეჭიდება რა, ანუ ეს როგორც თქვა, ხომ ეს სმუთად მიდის, რბილად მიდის ყველგან. ხო და რავი, კარგი ის არის რომ სხვები, ანუ ჩვენი გუნდის წევრები, ანუ სპოტერი ნიკა, სხვები ვინც უყურებენ და რო გეუნებიან რომ ყველაფერი კარგია, მაგრამ წკუმანები არის გასასწორებელი, ანუ მე შენც უკვე იმედით ხარ ხოლმე, იმიტომ რომ ჩვენ ჯგუფში ისეთი რაღაცები არ ხდება, რომ აუ შენ ყველაზე მაგარი ხარ და ყველა ანუ და ამ დროს რო ვერ დადიხარ სინამდვილეში რა. ხო და რეალობას უყურებ ხოლმე ყოველთვის თვალებში და ამ ეტაპზე ყველაფერი რიგზეა, მცირე რაღაცეები უნდა გავასწროთ. ხო, ვсё. ავატარ, გაიგე, როგორ ეოლება ის წაროს. და ესე მოიარა. ხელები მომელაპარაკეთ. ხელები და დამში და დაიწინე. რა თქმა უნდა, საათი და ვიცი რა როგორ უნდა მოვიქცე. აგე, ახო და გამოვიდე, ვიქხოვე და ვიგეთი რომ ამდენ ხანი მოვარდებოდა და ხალე და არ მაგრადას მე თავს რო უყარ ხარ ტიტო ო არ მაგრადას წარმოიდგინე წეგან არ ვიცი კი ხარ შორს სტიკერები დაუბიშდი სპეციალური პატარა რა და ორი გოგო იყო მოსული და მივეცი სტიკერები ისე გაუსწორდა ისე გაიქცნენ იმინა ბედნიერები აა აქ მე ხელს დაწვარები მქონდა დასიანაც ხო დოდარას შარშანი ყო ის რა ქვია ზუგდიდში ხა აქ რო იყო ყველა ხელთა თან სითხოვდა ყველაზე ბილი დახვედრა რაც ყოფილა GDS ისეთავზე ზუგდიდში იყო წინა მე ეგეთი მანდვი ბრძენი რომ რაღაცა არ ხო ვერ ვიარე იქ გამოვარდი დავლეთ მარა ხალხს უხაროდი
და მოდიოდნენ და რა ტაშკი ხრავდნენ ბიჭო. კი, კი, კი და ხელის მოწერები და ვიჟები. ხელის მოწერაზე ძვალ ხელი მომაგლიჯეს, წარმოიდგინე. ის რა თუ დამეთქი ხო აზე ხარ და რა ხელი გვარი არ აწერი არა. მომიწერე ხელიო ბავშვები და იმფროსები და მომეწი ჯიმა ერთი ცალიო. შოკოლადი, შოკოლადებს რო არის. მოწყვეტილი რო არის ეს კუთხე ექსტრა რაღაც ეს პროცემა მაგრაუ ხარია ბიჭო აი ხვალი ხდება აქ რაცა თუ გაგაწასულები არ არის გასასვლელი აკა დიობრივების ხოდზე არის ჯო იმიტომ რომ ანუ აქ რო გადმო ხო რო გადმოდიხარ მართალი და ინგრეოდა ბიჭო ისინი კი სვეჩი ინგრეოდა და ხელს რო აწევდი კიდე ინგრეოდა ბიჭო აჭედა მეც დავამუღავი და იმპერატორი როზე ხალხს აკონტროლებს თერმომიცია ზედიზედ გასვლა ვან მორ ტაიმ ის პონჩი დახტონ არიყო ეს, მარა ნუ დაიწია. ტუნგურიზე კარგად ასრულებს დავალებას ეხა და აი არ უც გასწორებაში ჩაიწერა თუარა. ეხა 2.5 წელზე იყო ძალიან. და ტუნგურიზეს ვიდეობა კაი იყო, აშკარად კაი იყო. და კაი იყო. ჯო სანდრო აბაშენიცი ეხა რობოტ კუტო რუჩნიკი უნდა მოკაჩო. რას კაჩკა მისცე? ეიგუნთან მოკლედ გამარჯობი დასულა ჩვენი გავლა, მაგრამ იდეური გასვლა არ მქონდა რა, რაღაც პრობლემა ნაინც მაქმე და უბრალოდ მომენტი იყო ის, რომ ჯეიგუნმა უფრო მეტი შეცდომა დაუშვა ვიდრე ჩვენ, მაგის გამო გადავედი. ხო, რა მომდიო? აა, ნუ ნებდები ბიჭო, რა მერე კიდე არა ის, ეს მოიხოდე. იო, კოდუას ეხა ველაპარაკი, აქ პრობლემები კონკრეტულად. მეორე სიჩქარე ჩაეშალა და ხით შეცვლიან, რომ რამენაირად დააბალანსონ ეგ ასე ვთქვათ, მეორე სიჩქარის ჩავარდნა, მაგრამ წელ, კი, მაგრამ ისეთი მომენტია, რომ ანუ სრულფასოვნად რომ აღარ გამოდიხარ შეჯიბზე, ყოველთვის რაღაცა გაკლია რა და ეხა მეუბნებდა გიო, რომ ჩვენ რომ მე კიდე შევხვდებითო რა და მეთქი ნუნებდები, ბიჭო, ნუნებდები, არ უნდა დანებდები, ხო ცოტა როგორ ხარ? ვინმე ლოცულობთ ჩვენთვის რომ რაღაც პრობლემები და ჯადოები აგვარიდოთ ხოლმე, გეხვეწებით, აი ამისთვის ილოცეთ. მანქანა ვერანდენე დაანტრია უკვე შეჯიბზე არ ვიცი. ჩალკეს ბრალი იყო ეხა ვის ბაზარი არა, მაგრამ მაინ ხო მაინც შენზე მოვა. მანქანა იმ ფილმიდან არის დაანტრეული და აი ეს გიტარა იყო ხო? საბურავს შე ხო? ეს გიტარა? როგორ არის ის კომიკი ორივე დაიღე. არა, არა, ეხა შე ხო? აა, ეხლა არ ვიცი. აგარიდან არ ჩანდა ისე რომ რაღაც საშინელი ხდებოდა. ბიჭო, ხო გეუნე, ეს ჯადოები მოხსენი, ძმაო, განებ დამკაც თავი ჩე, რაღაცა უმა დახურა. დავი, იდი, დამწერე. კარჩი გავიდა სანდრო, კიდე მოიგო. რამდენი მოიგე? X5. 4. მოიცვა. ნუ რა, ბიჭო. არა, X3 იყო, მაგრამ X3 იყო. მე-4-ს მე რეგეთქვით ახლა ვიდეოში. მე-3 მოიგო მოკლედ და სანდროს გავლებს რომ უყურებთ ხოლმე, აქედან გუნდელები გვაქვს, აი. როგორი მიმისახები გვაქვს ხოლმე? აი ეს მიმი რო არის, აი იმის მე თვითონ მეკონაქტე. ეს რო ეწევა სიგარეტი. აი ეგეთი როჟები ვარ ხოლმე ტელეფონს უყურებს ხოლმე. მოკლედ, ყველაფერი კარგად მინდა. არა, ეხლა ხვდებით მეულდას და მეულდა არის ერთ-ერთი ძლიერი კონკურენტი ფოტოშოპში. მეულდა შეკჭამს იმენ, აი რავი, აი ლოცვაც ვერ გიშველის იმენ, აი აგაგდებს და არ დაგიშვებს. აგერ ნახა, აი ვიდეო არის და ცოლის ბებიემ შეულოცა რა. მე უნდა გეგებას მიხარია. ხო, უფროსი ასაკი რა, 50-ზე მეტი ხო არის? კი. ხო და ანუ აი, მე ხო ჯერ ვე რაღაც, მაგრამ აი შენ თავს ხედავ. შენ თავ, ანუ 50-ის რო ვიქნები, ანუ გვიანი არის. ხო, თმა მაგ. გვიანი არასოდეს არა, აი 60-ის რო ვიქნები და მაგროს თუ ვიშორი და შევალ დროში მექნება იმის შანსი რომ მოვიგო, იმიტომ რომ აგეძმა იგებს. ხო, საქმე საკეთე. სპორტი. სუხნის და მეულუდ მელაძე გადადის ფინალში.
Tato Cheishvili meudmevaze ikneba gamarjobistvis dapirispireba Aleksandre Kherodinashvili ki Kika Chumburidze es daupirispirdeba mesame adgilistvis Rasvambodi Shen gadadi meudastan Ishe beberok Tsavdis nahor finalis Tsavd mesame maisa ikhe khla Estep და ნახოთ უკვე რა შედეგი გვექნება კი ბატონ საოცარი კუთხე რომელიც ჩააყენა ხეროდინაშვილმა და როგორ მომენტალურად რამ ხელა უპირატესობა მოიპოვა ტრასაზე ალექსანდრე ნახოთ აი აქ ეს ნელ ზონაში არა ძალიან დიდი უპირატესობა აქვს ხეროდინაშვილს და გაუჭირდა კიკა ჩუმბურიძეს და ნახოთ საბოლოო გადაწყვეტილება რა თქმა უნდა შიურინდია თუმცა 99% ალექსანდრე ხეროდინაშვილი დაიკავებს მესამე ადგილს ასაც და კიკა ჩუმბურიძეს უბრალოდ გილოცავ მესამე ადგილს მესამეთი დავასრულე რაც თავარია დღეიდან სანდრო იწყებს ფეხბურთზე შეხვედრას რაც თავარია პროგრესი ესა გეომეტრიული სტატისტიკური პროგრესი თუ უყურებ გეინი გვაქვს გეინი არის ანუ სულ ზემოთ ვიდეთ ანუ შემდეგი ეტაპი თბილისში იქნება მესამეზე კიდე უფრო ანუ სასურველი ორი ზემოთა ხვდება რა ერთი ზემოთი რომ იყოს უკვე პროგრესი კი ეგ უნდა ვთქვათ ყველა